მოგესალმებით ჩვენ მაყურებლებო. იმედი მოგწონთ ახალი ფორმატით. ვაპირებთ ესეთ ფორმატში შევწერო ხოლმე სტუმრები და დღეს გვეყოლება სტუმრად ჩვენი მეგობარი ვლადიმერ გიგოლაშვილი. გამარჯობა ვლადიმერ, როგორ ხარ? გამარჯობა კაკი. კიდევ ერთხელ კარგად მოგესალმებით მაყურებელს. კარგად გძუთავ, შენ როგორ ხარ? ძალიან კარგი, მეც კარგად. მოკლედ დღეს მინდა რომ შენთან ვისაუბრო აზარტული თამაშების თემაზე რა. როგორც ვიცი, შენ ხარ პროფესიონალი პოკერის მოთამაშე და ზოგადად აზარტული თამაშების მიმართულები დიდ ცოდნას ფლობ და აქედან გამომდინარე იქნება რაღაც შეგაგვათო ცნობიერ რომ ჩვენ და ჩვენი მოყურებლები ამ სფეროში. ხო, ამ სფეროში. და მოდი ხიან დავიწყოთ რომ შენ ეხა იყავი ჩეხეთში, სადაც მონაწილეობდი ტურნირზე, პოკერის ტურნირზე და როგორ ჩაიარა ეს მოგვიყევი და რა ხდებოდა იქ განსაკუთრებული. რა შეიძლება რომ ჩვენთანაც მოხდეს იგივე ნაირად და ზოგადად რა ემოციები დაგიტოვა ამ პოკერის ტურნირზე. ნუ პირველი კითხვიდან დავიწყებ ამ ნუ თემიდან, ზოგადად ეს აზარტული თამაშები, სათამაშო ბიზნესი ამ სფეროში ძალიან დიდი გამოცდილება მაქვს, როგორც მომხმარებლის მხრიდან, ასევე გამოცდილება მაქვს მუშაობის ერთ-ერთ დიდ კომპანიაში. საკმაოდ კომპანიის მნიშვნელოვან როლში რაღაც პერიოდი და შემხებლობა ჰქონდა როგორც ბიზნესის მხრიდან, ასევე მოთამაშის მხრიდან და საქართველოს კანონებსაც კარგად ვიცნობ, რომელიც ამ სფეროს არეგულირებს და განაგებს. ხოლო რაც შეიძლება ჩემს მოთამაშის მხრიდან გამოცდილებას და ეს არის ძირითადად პოკერი, ამით შემოიფარგლება, იმიტომ რომ პოკერი არის ერთადერთი თამაში, სადაც ამ სათამაშო სფეროში დღესდღეობით საქართველოში, სადაც სრულიად შენ თავზე ხარ დამოკიდებული და არ არის რაღაც მანქანების მექანიზმები. ეს გავშალოთ, მოდი პოკერი. პოკერი არის ეგეთ, ანუ თამაშობ ერთი ვიღაცა სხვა ადამიანის წინააღმდეგ, რომელიც გამოდის ამ შემთხვევაში იგივე მაგიდაზე გიჯდება. ანუ ეს რა განსხვავებას გვაძლევს იმისგან, რასაც ჩვენ ვაწყლებთ სხვა თამაშებში? ანუ უშუალოდ ტოტალიტარულ რაღაც მანქანას ვეთამაშებით. ეს პრინციპულად განსხვავებელია და არის ერთგვარი სპორტის სახეობა, სადაც ადამიანები ერთმანეთს ეჯიბრებიან ამ თამაშის უკეთ თამაში. არის, რადგან გამოიყენება ამ თამაშის კარტი, არის რაღაც გამართლების ფაქტორებიც, რა კარტი როდის დარიგდება, რა თქმა უნდა, წინასწარ არაა ცნობილი მოთამაშისთვის. თუმცა ეს გამართლების ფაქტორი არა ისეთი გამართლების ფაქტორი, რომ დავარქვათ ლატარია ან რაღაცა, რაც მთლიანად იღბალზეა დამოკიდებული. პლეიერის მოთამაშის უნარებზეა დამოკიდებული გამარჯობა, ეგეთ წოდებული. უდიდესი ნაწილი მოკლევადიან დისტანციაზე, მთლიანად მოთამაშე გრძელვადიანზე მთლიანად, აი 100%-ით რაღაც. თუ კარგად თამაშობ საბოლოო ჯამში, კარგი მოთამაშე ხარ, შეიძლება რაღაც ჩავარდნა კონდეს რაღაც კონკრეტული თამაშის პერიოდები, თუმცა გრძელვადიან დისტანციაზე მთლიან კარგი მოთამაშე გამართლების ფაქტორი ხელს არ შეუშლის. გამართლა თუ არ გამართლა, ის მაინც რაღაც დონეზე იქნება საბოლოო ჯამში, კარგი მოთამაშე იქნება. რაღაც მომენტში ადამიანი იყოს წაუგებელ სერიაზე, მაგას გულისხმობ. საბოლოო ჯამში შეიძლება ადამიანმა დაიწყოს თამაში, ანუ დაკავებული იყოს პოკერით, პოკერის თამაშით და ჩაატაროს სხვადასხვა ტურნირებში, მიიღოს მონაწილეობა, ან ქეშ გეიმებში მიიღოს ფესტივალებში მონაწილეობა, ეგრე ქვია ქეშ გეიმების ფესტივალს, სადაც სხვა ქვეყნებში ტარდება და ადამიანებს სათამაშო ჩადიან. ევროპაში და ნუ რა თქმა უნდა ამერიკული თამაში, ამერიკიდან მოდის პოკერის ფესვები, ქიდან იწყება. და შეიძლება ეს მთლიანობაში წარმატებული იყოს და გამარჯვებული იყოს საბოლოო ჯამში, უფრო მეტი მოგება ქონდეს, ვიდრე აი ტურნირებს მაგალითზე, ტურნირზე რომ რეგისტრირდები, ხდი საფასურს და როდესაც რაღაც პოზიციას იკავე, პოზიციის შესაბამისად პრიზი გერგება. შეიძლება ვერ დაიკავო ისეთ პოზიციას, სადაც პრიზი ხვდება და მოგების გარეშე დარჩება, მაგრამ საბოლოო ჯამში კარგი მოთამაშე ყოველთვის საბოლოო ჯამში მოგებული დარჩება. Ну, რა თქმა უნდა, ხა არიან მოთამაშეები, ვინც გართობის მიზნით თამაშობენ ამ პოკერის ტურნირებს თუ ზოგადად პოკერს და ისინი უფრო სავარაუდოდ საბოლოო ჯამში წაგებული გამოვლენ. აი ეს შემთხვევაში რა არის მაშინ კაზინოს სარგებელი და რა ისა თქო მოტივაცია აქვს კაზინოს, რომ ტურნირ პლეიერი ერთმანეთთან ათამაშოს? ანუ მანდ რამდენადალი კაზინოს ესე ვთქვათ
დამოკიდებულება რომ თუ იმეს უნდა რომ მოაგებინოს, იმეს უნდა წააგებინოს, აი ეს თუ შეუძლიათ რა. პოკერის მაგალითზე თუ სადმე რამე სპეციფიურად რაღაც რაღაც ისე სპეციალურს არ აწყობენაც არ ამგონია სადმე ხა იყოს, ანუ ესე კაზინოს ინტერესი საერთოდ რომელიმე მოთამაშე მოიგოს ან წააგოს საერთოდ არ არის და ეს კანონითაც ვერია განსაზღვრული და ანუ ამის რეგულირებულიც არისაც და შეუძლებელიც არის პოკერის მაგალითზე, იმიტომ რომ ანუ მაშინ შენ თუ მაშინ დილერმა უნდა ჩააწყოს კარტი და რაღაც მაგდონეზე ხა პოკერის მოთამაშე აცნობიერებს რომ დილერ კარტს ჩეხავს, ანუ ეს ჩაწყობილი კარტი ვერ იქნება ფიზიკურად, იმიტომ რომ ანუ რა ილუზიონისტი თუ არ არის ვერ მოგატყობს. ამ შემთხვევაში არის ორგანიზაციები რომლებიც იღებენ ან რაღაც ტურნირის ორგანიზერებიდან საკომისიოს ფი რაც არის, აი მაგალითად თუ ღირს ტურნირზე რეგისტრაცია 500 ევრო, სადღაც 10% 50 ევრო ფი ხოლმე, როდესაც ეს 50% მიდის ამ ორგანიზაციის ანგარიშზე, რომ ამას დილერებს უნდა ზღაურებენ, თვითონაც რა თქმა კომერციული მოგებები მოგებარჩება ამ ორგანიზატორს, სხვა ყველაზე ცნობილი ორგანიზაცია არის SOP, ესეთი ინიციალებით World Series of Poker ეს ითვლება როგორც ბრძოლებში UFC მაგალითად და ესეთი ხო ხა მე საბრძოლო ხელოვნების სხვა სხვა ორგანიზაციები, მაგრამ UFC ამ მომენტისთვის ერთ-ერთი პოპულარული და ის არის და მსგავსად არის SOP და არსებობს სხვადასხვა ორგანიზაციები ევროპაში არის რა ფარტი პოკერი, პოკერ სტარი და მართავენ ამ ლაივ ივენტებს. აი რა და რა რო დაგვანახო რა კონკრეტულად რა განსხვავება? თუ აი ადამიანები რომლებიც თამაშობენ რაღაც აი ონლაინ ტურნირებს, ანუ ჩვენ რაღაც მე მაგ მაგიდა ონლაინზე ონლაინში ნათამაშები პოკერი რა ზოგი უფასო, ზოგი ფასიანი და ანუ რა განსხვავება ამასა და რეალურ პოკერ შორის? ანუ იქ რა რა ფიჩერები არა გვაქვს ანუ ონლაინში და რა რა არის დამატებული? ონლაინში უფრო ნაკლებად შეიგრძნო პოკერის თამაშს, ვიდრე როდესაც პირისპირ რეალობაში თამაშობ. იმიტომ რომ შეგრძნება არის, როდესაც ანუ ეს თამაში თვითონ სპეციფიკა მოითხოვს, რომ აკვირდებოდე ადამიანს, ფიქრობდე თუ ის რას ფიქრობს, რატო იღებს ამ გადაწყვეტილებას, რომელზეც შენ ძირითადად ეს გადაწყვეტილებების თამაშია და გადაწყვეტილებებზე პასუხის თამაშია და შენი მოქმედებების თამაშია, რომ როგორ გასაზღვრავ რაღაც შენს კონკრეტულ მომენტში შენი ხელის შენი ბანკოს სიძლიერეს, მდგომარეობას, როგორ შეაფასებს შანსებს და ანუ სხვადასხვა საზრო ნიუანსები შემოდის და ეს გაკვირდება დაკვირდება გჭირდება. კი, რა თქმა უნდა, აი პოკერი სირთულით ონ სირთულით იმ გაგების თუ სიღრმისეულად ბოლომდე ჩასვლა საჭიროებს საკითხი, ანუ ჭადრაკსაც არ ჩამოვარდება თავისი სირთულით, რა დატუგონებრივ დატვირთვასაც მოითხოვს, რომ ესეთი სპორტის სახეობა რომელიც რაღაც დონეზე ყველგან თამაშობენ რა რაღაც. კი, აი ჩვენ და საქართველოს შეახლდა პოკერის მოთხოვნები, აი რა ეგეთი ტურნირები თუ ეწყობა ხოლმე, სადაც ახლა შენ ჩეხეთში რო იყავე აღნიშნეთ. კი, როგორ მონაწილეობთ ეგეთ? მე მაგალითად რაც მითამაშია ზოგადად პოკერის ტურნირები ეს 2019 წლიდან მოყოლებული, შემდეგ პანდემიის პერიოდში როდესაც ჩაკეტილობა იყო შესაბამისად ჩავარდა მქონდა მაგ მიმართულებით პოკერის თამაშის და შემდეგ ეს ბოლო პერიოდი, ბოლო 1-2 წელი რა. რამდენი ხანს თამაშობ? შეიძლება ითქვას 10 წელი, სადღაც 27 წელს და 17 წელს, 16 წლიდან ვიცი თამაშის ეს და ეს უკვე რაღაც პროფესიონალური თვალსაზრისით, ანუ პროფესიონალური თამაშია გამიხანატება, რომ თუ სადღაც ნუ ამ ეტაპის ევროპის მასშტაბით, იმიტომ რომ ამერიკაში ჯერ არ მითამაშია, ევროპის მასშტაბით თუ რამე დიდი თამაში ტურნირი ტარდება, ყოველთვის ვცდილობ რომ მონაწილეობა მივიღო და ძირითადად მონაწილეობას ვიღებ და მაქვს რამდენიმე, ნუ ჯერჯერობით თითზე ჩამოსაცვლელი, მაგრამ გამარჯობა საკმაოდ საინტერესო ტურნირებზე თავისი მასშტაბით. აქ ძირითადად განაპირობებს ტურნირის საპრიზო ფონდები ხოლმე, ანუ ამ ტურნირის რამდენად მაღალი კვალიფიციური ტურნირია, რამდენად ისეთი ტურნირია, რომ ამ ტურნირის მოგება ნიშნავს, რომ შენ რაღაც დონეზე ხარ.
ანუ ამ მიმართულებით ზოგადად სხვა სპორტებში სტიმულიც უფრო მაგალი იქნება ხო მაგალი ხო და სხვა სპორტებშიც მასია სიტუაცია აი ჩოგბურთშიც მაგალითად რაღაცა უბრალოდ იქ კონკრეტულად გამიჯნულია სახელებით რომ მაგალითად მასტერსი თუ ქვია გასაგებია რომ აი რა არის გრანდ სლემი რა არის და აი ესეთი ჩელენჯერი ის დონე რა არის და იქ რეალურად თანხებიც შესაბამისად არის ხოლმე საპრიზო აქაც ასე უბრალოდ პირდაპირ რაც ორგანიზაციის სახელი და საპრიზო ფონდი არის გამოტანილი და საფასური თამაშია და ეს არის რომ ღია სივრცე ერთგვარი რომ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მივიდეს და მონაწილეობა მიიღოს ეს ევროპის მასშტაბით ეხა ჩვენთან რა ხდება კონკრეტულად ჩვენთან რა თუ ტარდება ხოლმე რამე ტურნირები თუ იღებთ მონაწილეობას და დახვდა რამდენი ადამიანი თამაშობს ერთ წამებიან თუ როგორ პოკერს ჩვენ საქართველოში პოკერში საქართველოში დაახლოებით ჩემი აზრით რამდენიმე 1000 ადამიანმა დაამდულებით ვიცი რომ იცის თამაში და რაღაც ბოლო წელს მაგალითად ვფიქრობ რომ რამდენიმე 1000 ადამიანს მაინც უთამაშია პოკერი საქართველოში ანუ ეს არ არის ათეულები და ასეულები ანუ საკმაოდ პოპულარული თამაშის სახეობა საქართველოში შეიძლება ფეხბურთის კვალობაზე არ იყოს ახლა ფეხბურთი სოფლიოშიც შეიძლება უფრო პოპულარული იყოს ვიდრე პოკერი თუმცა პოკერი სოფლიოშიც არანაკლებ პოპულარულია ვიდრე სიტუაციაზე რაღაცა მაგიდის ჩოგბურთი პირობით პოკერს უფრო მეტი ადამიანი თამაშობს სოფლიოში ვიდრე მაგიდის ჩოგბურთს აი საქართველოშიც სადღაც გლობალურ სურათში როგორც არის სადღაც მასე ვარ ძალიან ბევრმა ადამიანმა იცის თამაში თავისი და ბევრი თამაშობს home game-ებსაც, ანუ სახში თამაშობენ, მეგობრები მეც მაქვს და მქონია და ვაპირებ მომავალში უფრო კარგი home game-ების გაკეთებას, რომ აი უფრო მეტმა ადამიანმა ესე ვითამაშოთ, თუმცა ზოგადად არ არის ეს იმ სფერო განვითარებული თავისი შეზღუდვების და გამო. იმიტომ რომ ეს განიმარტება როგორც აზარტული თამაში, რაღაცა დაღუპვა და აქცევა ნეგატივი ხო როგორც სპორტი ჩვენ არ უყურებთ იყო რაღაცა ფეხბურთის მაგივრად ციტყაზე ვათანაბრებთ სლოტებთან რაღაცა სლოტებთან აი რაღაც ისეთ რაღაცასთან რაც აი პოკერისთვის შეურაცხყოფელია რა იმიტომ რომ ანუ ხა რო თქვა რომ აი ჭადრაკის იდეაში არის თუ შეხედავ რაღაც გამართლებაზეა იმიტომ რომ ოპონენტმა შეიძლება ისეთი სვლა გაიკეთო რომ მაგნუს კარსენმაც წააგოს ანუ რაღაც მდგომარეობაში ფეხბურთს რო არტყავ ის რავი კარმა რო დაუბერო შეიძლება მიმართულება შეუცვალოს და რაღაც მოხდეს რა ანუ რაღაც ფაქტორები არის გამართლების ხოლმე მაგრამ უფრო დავინახე ახლა მგზავს მე დავინახე მსგავსებას პოკერსა და იმას შორის აკ ფეხბურთს შორის პირობით რა მაგრამ მაინც ადამიანების გონებაში რაღაცნაირად ჩდება განს და უფრო ილინკება ტოტალიზატორი კაზინო მსგავსი ტიპის გართობასთან აი რა არის მთავარი განმასხვავებელი აი ტრადიციული მეთოდებისგან ტრადიციული გართობის ეს სლოტები და რულეტკა და ასე შემდეგ რა ვიღოთ რითი განასხვავებს რა პოკერი ანუ ერთი ეს გასაგებია რომ player versus player ხდება მოქმედება და აქედან იღებს მხოლოდ საკომისიო კაზინოს ინტერესი არ არის რომ ერთ ხარეს მოაგებინოს ანუ ერთ ხარეს მართლა აქ გამახსენდა რომ ანუ გამიგი ესეთი ამბავი კაზინოებს ყავთ თავიანთი ტიპები რა შარკებს ეძახიან მეგონი რა. რომლებიც ძიან პოკერის მაგიდებს და პროფესიონალ მოთამაშეები, რომლებიც იღებენ რაღაც, ანუ ცდილობენ რომ თლიანად მოიგონეს მაგიდეს ბანკი ან რაღაც ეგეთი და აი ზამდენად მათაც შეიძლება ამას რომ ითხრა და ამასთან ერთად პარალელს რო გავალოთ სხვა თამაშებთან. ხო, აი პოკერს ეს რა შეიძლება შარკებს, შარკი, ანუ შეიძლება უბრალოდ მოთამაშე რომელიც რეგულარულად თამაშობს ამ საიტზე არსებულ რაღაც ტურნირებს. და ეს საიტი შეიძლება ერთგვარ სპონსორობას უწევდეს, რაღაც აფინანსებდეს იმის გამო, რომ მის რაღაც პოკერის რუმში იყოს აქტიურობა. ეს გასაგებია და თუ აქვს პრივილეგია, პრივილეგია ხო კარტი ჩაუწყოს. შე არანაირად ანუ მაგის ანუ ეგ არ არის იმ არავის ინტერესში არ იქნებოდა მსგავსად რომ გააკეთოს, იმიტომ რომ ანუ რას აკეთებენ ეგეც საკმარისია, რომ ანუ ადამიანი შენთან არის, შენი სახე შეიძლება იყოს, თუ რაღაც გარეკლამებდეს, თუ რაღაც კონტრაქტი გედოს, რომ მან უბრალოდ რომ ითამაშოს სიტუაციაზე და შენ აქტიური იყოს შენ საიტზე, შენთვის რაღაც მომის შეს საკმარისია. მომთამაშებია.
ხო, ანუ იყოს ადამიანები, რომლებიც სისტემატიურად თამაშობენ, რეგულარულად თამაშობენ, შესაბამისად ადამიანი რო შედის ახლა რაღაც დაწესებულებაში, ბარის მაგალითი ხდება ხოლმე ძალიან ხშირად და სადაც ბევრი ხალხია იმ ბარში, ხო, მიხვალდა დალევშენს რაღაც შეხვალ მოგეწონება, სადაც ცარიელი არავინ არ არის, შეიძლება იფიქრო, რომ რავი, შენ თარგინა, სადაც ბევრი ხალხია იქნება. ანუ უბრალოდ ის არის, რომ ადამიანებს ის მოსწონ კონკურენციის ამბავშიც არის, მაგრამ ეგრე მსგავსი არაკეთის ინდიციერი მოქცევა რომელიმე კაზინოსგან მე არ მგონია, რომ ეხლა რამე რეალურ პრაქტიკაში საქართველოსში იყოს. და უფრო რთულად და სამენეჯმენტებელიც იყოს რაღაც. კი, რა თქმა უნდა, ეგ დანაშაულიც არის, ეგ ხო რეალურად დანაშაული იქნებოდა, რაღაც თაღლითობა იქნებოდა რა, ეგ კაზინო მსგავსად იქცეოდეს კანონის, ანუ მოტყუება ეგ ჩაოლებრივი და მოტყუება ხა დანაშაულია. რო შენ მოხარბეს პირობას თავაზობდეს, სიმბლეში სხვა რამის აკეთებს. ეს დანაშაული იქნებოდა და მაშინ ეს რატომ მოხდა ესე, რომ აი ადამიანებისთვის პოკერი უფრო გათანაბრდა რაღაც აზარტულ თამაშთან, ვიდრე სპორტთან? ეს იმიტომ მოხდა, რომ პოკერი ზოგადად საქართველოში, როგორც ეს სერვისი, რომ მოხარბლებს მიეწოდა ონლაინში, შემოვიდა უკვე არსებული აზარტული თამაშების პლატფორმებზე. რო შემოსულიყო რამე ორგანიზაცია რაღაც რომელიც პოკერის ტურნირებს ჩაატარებდა, კი შეიძლება რაღაც მიმსგავსებული იყოს, აი როგორც ახლა პირობითად უხეში შედარება შეიძლება, აი ლატარია ხო განსხვავებულია იმას, აი ლატარია უფრო ახლოსა სლოტებთან ვიდრე პოკერი. ანუ ეს ცხადია, რომ ანუ ლატარია ციფრები დავწერე თუ დავაკლიკე, ანუ იდეა ერთია, რომ რაღაცა გამართლების ფაქტორზე ვარ, აი ველოდები რომ რაღაცა 1 ლარით 1000 ლარს, მაგრამ პოკერი სხვა დისციპლინაა, ზოგადად სხვა რამე არის რა. აი ნარდი და პოკერი პირობით შეიძლება შეაფასო როგორც რაღაცა უფრო ახლო მდგომ რაღაცა. კი, ის კამათელი ის არის, მაგრამ ეხლა არსებობს ნარდის მოთამაშეები, რომელსაც რავი 10-მდე ვერაზონს ვერ მოუგე, რო ეთამაშა 10 ქულამდე, ხო? შეიძლება 1 რაღაცა 6-6-ები გიჯდებოდეს დუშაში და ის რაღაცა აგორებდი, მაგრამ 10-მდე რო ეთამაშა ვერაზონს ვერ მოუგები რა, თუ ძალიან მაგარი არ ხარ შენც. ანუ მსგავსად არის პოკერი, რომ რაღაცა ცოდნას რაღაც სკილებს მოიწონს. დინამიკაში დევს რეალურად საიდუმლო პოკერის მაგასთან, რომ რაღაც გზელვა. ხო, თვითონ თამაშის პრინციპია ისეთი, რომ აი ეს გამართლების ფაქტორები რო აღარ იყოს, ჭირდება რომ ბევრჯერ დაარიგო კარტი, დიდხანს რომ ის კარტები იქითაც მივიდეს, ის რაღაც ორი ტუზი ყველაზე კარგი კარტია, რაც ხელ შეება გათამაშები საწესოდ ყავდეს, ეს ორი ტუზი რომ რავი ერთი 100 ჯერ მე მომივიდეს, 100 ჯერ შენ მომივიდეს და მე უკვე აი საბოლოო ჯამში ეს არის ფსონების თამაში, ხო, მეც მოიგებს საბოლოო ჯამში და რაღაცა 2-იან 7-იან მინ უფრო ნაკლებს წააგებს, ან დამაათიან მინ უფრო ნაკლებს წააგებს რა. სხვადასხვა აი ეგა პროკერის ის პრინციპი რა, ის რაღაცა ისეთი კარტები რაც შეიძლება დამაათიანი კარგად ჟღერდეს, ანუ სიამაზეში საერთოდ არა კარგი კარტი რა, აი იმდენად ცუდი კარტია რომ უფრო მეტ წააგები. ყველაზე კაი ხელი რაც მოგდის ორი ტუზის გარდა. ორი ტუზის გარდა ორი კარული. ანუ ეგრეა რა, ანუ მაგას აქვს თავისი თავისი გამსაზღვრელი რომელი უკეთესი კარტია. ანუ ორი, ანუ თამაშის დამაათი მაგალითად დაცახსენი რა, არის შეიძლება იყოს კომბინაცია სტრიტის ფლეშის, ხო, რომელიც ბევრად უფრო მაღალია ვიდრე სეტი კაროლების, შეიძლება ამოგივიდეს, მაგრამ მან შემოდის ალბათობები, რომ შენ რო კაროლებით უბრალოდ არაფერი არ ამოგივიდეს და ორი კაროლი ყავდეს, ხშირია შემთხვევები და უმეტესწილად მოიგებ ამ გათამაშებს, მაგრამ დამაათი თუ მაინდამაინც ის სტრიტი არ ამოგივიდა, უმეტესწილად წააგებ და ამ ხოფსონების შესვლა გიწევს, რომ იქ ნახო ის გახსნილი კარტები და ოპონენტთან თამაშ შეხვიდა, ანუ რაღაც ფსონებსო ჩახვიდა და საბოლოო ჯამში ეს ჩასული ფსონები უმეტესწილად არ ამართლებს იმ მოლოდინებს, რაც შეიძლება ამ რაღაცა უეცარი კომბინაციით მიიღო. ანუ ორი კაროლი რო ეხა რაღაც დავაი უცენ ორი კაროლი მე დავიდო ორი დამაპირობებელი შემდეგიდო. დამაათიანი პირობითად მე. დამაათიანი შენ უფრო ხო უფრო მაგალი შანსია რომ ას 10-დან 7 ხელი ორმა კაროლმა ხო დაახლოებით 10-დან 7 8 ხელს ორი კაროლი წაიღებს დამაათიანთან, მაგრამ აი პოკერის პრინციპიც ის არის, რომ თუ უფრო კარგად შეგიძლია აი დამაათიანში როცა შენ იმ ორ ხელს წაიღებ, მე უნდა ეცადო რომ უფრო რაც იმ 8 ხელში ოპონენტმა წაიღო, იმის გამო რომ იმას კარგი კარტი ყავს და რთული იქნება რომ იმ კარტი გადაყაროს, ანუ აღარ ითამაშოს იმ კარტში, ანუ ბოლომდე გამოყვება ორი კაროლი სადღაც, ხო, ანუ
რთულია რომ ახლა ორ კაროში ორ ტურში თამაშობ და რაღაცა ოპონენტმა რაღაცა კომბინაცია აგიწვა. დაჯერება დაჯერებს ფაქტორია, მაგრამ ანუ იმაში და ეცადო რომ ის რაც ჩაინვესტმენტი, ანუ მოთამაშის განმოს აი ესე უნდა ფიქროდეს პოკერის მოთამაშე ერთ-ერთი, სა ბევრ რაღაც უნდა ფიქროდეს პოკერის მოთამაშე. აი ესეთი ის არის რომ შენ ინვესტიცია რაღაცა დები იმ კარჩი და სიტუაციაზე მიდის ეს ინვესტიცია იმ მოსულს მომენტში რის გამო დებ, აი აუტის არის რაღაც აუტი გაქვს რომ ამოვიდეს რა. ხო, რაღაც კარტები ჭირდება, ამ კარტების რო აი სტრიტი აწყო გინდა რაღაც კარტი ამოვიდეს და ამ ამოსვლაში ოპონენტი შემოდის რაღაც ჩიპებს, შენც რო შედიხარ ამ ჩიპებს, ანუ ის ამოსვლის ალბათობა უნდა გიღირდეს ეს ჩიპების შესვლა, რომ მე თუ ამას შემოვა შევალ, მე რავი ოლინ შევალ, ან ის შემოვა და ოლინს შევალ მეც და მოვიგებ ოლინს, იმიტომ რომ ბევრად მეც მოვიგე ვიდრე იმ რისკს და პატარა რისკს, მაგრამ ოპონენტის თუ კარგი ოპონენტია, არ მოქვს იმ საშუალებას, რომ შენ ეს შენისთვის გამართებული მოლოდინები შეიქმნა. ანუ გონების თამაში მაზარი არა, უფრო სპორტის მართულებით ეს. ეხლა დავუნათ აზარტული თამაშების მართულებით, ხა? აი რამდენად აზარტული არის პოკერი და რამდენად იწევს დამოკიდებულებას, აი როგორც სხვა თამაშები რომელზეც ვიცით, ხა? ანუ ადამიანებს ეხა ჩვენთან დაგანწევი ზოგადად სლოტების მიმართ, სადაც პირდაპირ ეთერში უყურებთ, როგორ რაღაც ტიპები ზიანდა სლოტებს უყურებენ, თამაშობენ და ამას უყურებს ხალხი რა. რაღაც პუნქტში ძალიან დამოკიდებულებას იწევს და ადამიანებს უნდა გამდიდრება თითქოს აი ხელის წკაპაცკუბით რაღაცნაირად. აი პოკერი რამდენად არის ამ ყველაფერთან ახლოს? აი პოკერი არის ვიდეო თამაში საფეხბურთო სიმულატორივით რა. შენ შეიძლება მოგწონდეს თამაში და ითამაშო ყოველ დღე. იმიტომ რომ მართლა მოგწონს აი FIFA რო ერქვა და ხა FC მე მგონი ამ თამაშს თამაში პირობითად ხო მოგწონს და თამაშობ ყოველ დღე რა. მაგრამ ხო ვერ ვიტყვით რომ FIFA-ს დამოკიდებულება არსებობს რაღაცას. კი, შეიძლება არსებობდეს. ხო, შეიძლება არსებობდეს, მაგრამ ეს რაღაცა ისეთი სხვა რა ტრაგედია რა ადამიანს დამოკიდებულა, იმიტომ რომ მოსწონს რაღაცა. თუ რამე ფსიქოლოგიური ფაქტორი არ არის და რამე დარღვევა, ხო? ანუ ეგ ხო შეიძლება რაღაცა ანუ სამედიცინო დონეზე ჯამთელია ეს ადამიანი ფსიქოლოგიურად რა. ანუ უბრალოდ ამას მოსწონს. ანუ ადამიანი უნდა ვიაზრებდეს ამას და პოკერიც იგივენაირია, ანუ პოკერია, არ აქვს რაღაცა განცდას, არ გიტოვებს, რომ შენ პოკერში ყოველთვის იმას იღებ, რისკს პოკერს თამაშობ, ანუ თუ გააზრებული გაქვს ზოგადად პოკერის არცი, ანუ შენ ბევრი რაღაც გააზრებული მაგასთანით რა ის შენი ფინანსური პასუხისმგებლობას გააზრებული გაქვს რა, რომ აი შენ ანუ შენ ყოველ წამს მაგადაწყვეტილებას იღებ და რეალურად მაგაზე ფიქრდები, ანუ თამაში გთხოვს თამაშის სპეციფიკა მაგას, რომ შენ შეაფასო აი ეს მდგომარეობა, რომ აი ტურნირს თამაშობ პირობითად, ამ ტურნირში მე გადახდილი მაქვს რამდენიმე ასეული ევრო პირობითად რა, ან 1000 ევრო, რამდენიმე 1000. ანუ ამის გადა ესმა გადახდი, ამას იაზრებ, წინას არ მიდიხარ, ამ იმას თამაშობ და ანუ იცი რა, ანუ რასაც აკეთებ იმ მომენტში და სლოტის თამაშის დროს შენ არ იცი რას აკეთებ, უბრალოდ მოლოდინებზე ხარ, რომ რაღაც მოლოდინი მოვა და ეს მოლოდინები რო რაღაცას არასწორად გექნება, მე ანუ ამ მოლოდინების ჯაჭვში ეხოვი, უბრალოდ და გითხრევს, თორე ანუ სწორი მოლოდინები თუ გაქვს ადამიანს გამართლებული სწორი მოლოდინები, რომ აი რავი, სწორად ვიქცევი, ხო? ეს შენ რო მთელი ცხოვრებაც სწორად იქცეოდი და ესე მიყვა, ანუ შენც ტრაგედია არ იქნება რა. იმიტომ რომ იქ იმ სისტორიაში აი როგორც რაღაცა ჩვენც მავნე ნივთიერებას რომ მოვიხმართ რაღაცას პირობითად, ვიცით რომ აი თვათ კარგი არა, ცუდი უფრო ვიდრე კარგი, მაგრამ რაღაცა მაინც სიგარეტი ან ბევრ სხვათან რაღაცა გვაქვს რა, რაღაცა ის მავნე ჩვევების სიტყვაზე, ხო? აი ამას ჩვენ რამდენიმეც ვიაზრებთ რო ეს ცუდია და ესე. ანუ პოკერი მაგდონეზე ცუდიც კი არ არის, რომ მაგდონეზე შეხედეთ, არამც დამოკიდებულება მაგდონეზე საერთოდ არ აქვს რა. კაი, მაშინ ისე, მაშინ ახლა დამოკიდებულებას ასეც იმაზე გადავიდეთ და ის ამიხსენე შენ. აი როგორ ხდება ის, რომ ადამიანები ცოლ, შვილს, სახკარს ყველაფერს გაყიდიან და რაღაც იმაზე რა ქვია, მანქანაზე, რომლის პროგრამაც წინასწარი დაწერილი და რაღაც განსაზღვრული მოგების რეიტი აქვს, აი ამას ანდობენ თავიანთ ცხოვრების დანერგვა. ხო, აი ეგ იგივე კითხვა იქნებოდა შენ რო გეკითხა, როგორ ხდება რომ ადამიანი ერთი ადამიანი მეორეს კლავს რა? ან რაღაც ანუ შინაარსობრივად, ანუ ეგ არა, საერთოდ სხვაგან წავედით, ახლა მე მგონი აი ნახე, რაღაც პროგრამა არსებობს სლოტის სლოტიან შემთხვევაში, რომელიც წინასწარ არის განსაზღვრული, რომ მოქცეს რაღაც კონკრეტული თანხა, ხო? ანუ წინასწარ დაპროგრამებული არის ეს. პოკერი გასაგებია რომ player versus player.
მაგრამ ამ შემთხვევაში ეს სლოტის მანკიერებაზე და ზოგადად სლოტის ხო და როგორ ახერხებს რომ ეს ადამიანები ესე მოიზიდოს თავისთან და ესე და ზომბიროს თუ რა ვიცი ხო აი მე ესე უყურებ რა მაგრამ რაღაცნაირად ისე არის რა ყავდეს რაღაც თავისზე დამოკიდებული რა ხო დამოკიდებან ხშირი მომხმარებლები და ბევრ ფულს ხარჯავდნენ რა აგებდნენ რა ხო აი იმის პარალელი მინდოდა რომ აი სადღაც იარაღი რო არასწორად გამოიყენო ადამიანმა ხო ხო ანუ იარაღი შეიძლება საჭირო რაღაცა იყოს რომ რაღაცა წესრიგი და უსაფრთხოება დავიცვათ და რაღაცა ვიღაცა ჭკუა თუ გადაუტრია და ცუდა და რაღაც ცუდი განზრახვები თუ გაუჩნდა თავდაცვის მექანიზმია ხო ჩვეულებრივი იარაღი შეიძლება ცუდად გამოიყენოს ვიღაცამ კიდე ხო აი სადღაც იარაღიზე ხა როგორ შეიძლება ვიდაოთ მე თუ მკითხო იარაღი საერთოდ რო არ არსებობდეს სამყაროში და ეგეთი სამყარო იყოს ხო რა ვიანუ ეგეთ სამყარო კარგი იქნებოდა სადაც იარაღი ჩხუბიდან კონფლიქტებს საერთოდ არ იქნებოდა საჭირო რა ნუ ცუდი რაღაცა მგონია ზოგადად შინაარსობრივად იარაღი იმიტომ რომ ანუ რაც მაგით შედეგი დგება ანუ იარაღის გამოყენებით ანუ კარგი ვერ იქნება ხა მე არსობ რაღაც ჰობი სპონჩი და რაღაცა იმას რო აი რაღაც მიზანში მიგაარტყავს ის თამაშობს რა თურქის სნაიპერი ძალიან მაგარი რა შეიძლება ხო აი ეს YouTuber-ი ტიპის ისო კარგი პარალელები გავავლეს რა. YouTube-ზე როგორ კარგი კონტენტი იქნება და რაღაც უნივერსიტეტებში რო რაღაც ცუდ, ანუ თვითონ შე კარგად შეფუთული, მაგრამ ცუდი ხარისხი და ისიც თან გავდა ცოტა ისეთ ტიპაზე YouTube-ზე რო ტუტორიალებს აკეთებს რაღაც სამეცნიერო სფეროში. ხოდა ნამდვილი მომენტს ეკეთე. და ისო კაზინოების საკითხი. აი როგორ ახერხებენ სლოტები ადამიანების ისე დაბმას. ხო, ხო და ეს არის ზოგადად მოცემულობაში რაც არსებობს, აი ყოველ ანუ არსებობს რაღაცა მოდი ესე შევხედოთ, არსებობს რაღაც პროდუქტი, რომელსაც ეს სლოტი ქვია, რაღაცა ბუნებაში არსებობს რაღაცა საშუალება, რაღაცა როგორ შეიძლება სწორად შევფასოთ, რომ არის რაღაც შემოთავაზება რა. Okay. ამ შემოთავაზების კვალობაზე შენ გთავაზობენ რაღაცას, რაღაცა რისკებით, როგორღაც რაღაცის სანაცვლოდ, რაღაცა ალბათობით, რაღაცა შესაძლებლობით, რაღაცა გეუბნე, ანუ გთავაზობენ, როგორ თქვა, გთავაზობენ, მაგრამ ანუ არ არის პირობა, რომ როდის ან და შემთხვევითობაზე აყენებენ ამას. ხო, ანუ რეალობა ხო იგარია. გარანტირებული მოგება არ არსებობს. აი, მაგით მე მინდა რომ პარალელი გავავლო რასთან, იცი? აი, ქუჩაში ის გექნება სამი ჭიქა რაღაცა და ტრიალებს და იმის მუღამი არის, რომ რაღაცნაირად ისე გადაიტანოს, თქვა, იმაში რომ შენ მოგატყუოს, ხო? ფაქტობრივად მოტყუება არის. იმიტომ რომ შენ გონი რაღაც ადევნებ თვალს და ანუ სხვაში აქ გადატანილი. ну профессионалზე ვისაუბროთ. მოდი ვიცი ძალიან სწრაფად აკეთებს და არც გაწყვეტს ხო? არც რა არის მაგის. რეალობაში არ სერიოზულად მოგატყუოს რამენაირად რა? მთლიანი დაშენება მაგაზე შეიძლება. ანუ ეს პრინციპი გრძელდება თუ არა? აი მე კარგი მაგალითია ძალიან და ხა მე გეტყვი არცი რა არის რა ამ სლოტების. სლოტების არცი ის კი არ არის რომ შენ რამე მოგატყუოს აი ერთი იმიდან ანუ სინამდვილეში აი მაგიდის უკნიდან რომ გადააქვთ რეალურად რა ეგეთ ვიდეო მოსანახე რომ არა აი ესეთი რაღაც არის რა სლოტები რომ მე მაქვს სწრაფი ხელი რომელსაც შენ ვერაფერს ვერ ხედავ და მაქვს სამი ჭიქა მე გეუნები რომ შენ მომეცი ფული თუ გამოიცნობ ფულს რომელიც შიც რომელ ჭიქაშიც არის ბურთი გაგიორმაგებ და შენ რა დაფიქრე წარმოიდგინე სამი ვარიანტი გაქვს ანუ შანსები რომ გამოიცნო გაცილებით ნაკლები გაქვს რომ ის მოგება მიიღო რაც გინდა ხო მაგრამ აი ეგ პრინციპია სლოტებში სიტუაცია მხდება თუ არა აი ნახე როგორი სიტუაცია არის როცა სამი ჭიქის ამბავია რა მარტივად მე თუ პირველ ჭიქას ავირჩევ დარწმუნებული უნდა ვიყო რომ თუ იქ არიდება ან მეორეში იდება ან მესამეში კი ანუ ეგ ისეთი პრინციპია სლოტების შემთხვევაში ამას ვერ ვადგენ კი ეგ ისეთი პრინციპია რომ სლოტებში გეუბნები რომ ეგეგრია შენ თუ არასწორად აირჩი სხვაგან დევს ის იმიტომ რომ შენ რო არასწორად აირჩე, შენ რო წააგე, ეს დავარქვა. ერთმა წააგო, მეორემ წააგო, მესა ვიღაცა მოიგებს. მაგრამ საბოლოო ჯამში აი ეს რა პროცენტული ეს არის? აი ეს არის ზუსტად რამდენმა მოიგო, რამდენმა ხო, ეს სიტყვაზე 100 მილიონი კაცი თუ წააგებს და ერთი მოიგებს. ხო, აი ვისაც უთამაშია, აი ძალიან მარტივია, რომ ეგ განსაზღვროს დაახლოებით რა სიხშირით რა მოგება შეიძლება მიიღოს აი სლოტის თამაშიდან. მაგალითად, რაღაც ფსონს თუ აკეთებ, სადღაც 5-დან 1 ხელ, ან 10-დან 1 ხელ, იმის ორმაგი გიბრუნდება. 10-დან 1 ხელ.
სამაგი ან ოთხმაგი ან ხუთმაგი რო იყოს, აი დღეს მაინც ისე საუბრობენ რაღაცა ეს შემოიტანეს, რაღაცა რაღაცა X-ი რა, ეს რაღაცა 10X-ი. ხო, ანუ რაღაცასჯერ 10ჯერ. ხო და ეს 10X-ი რომ მოგივიდე შენ ფსონის 10X-ი რა, რაღაცა გჭირდება ერთ 50 დატრიალე 50 ფსონი რო ერთხელ 10ჯერ მეტი ამოი. ხო, ანუ რაღაცა ყველა ხდება რომ აი სიტყვა რაღაცა დიდი ის თუ არის 100 ან 1000, ეგ შეიძლება რა ვიცი, ერთი წელიწადი რაღაცა ფსონებს აკეთებს და რაღაცა, ანუ ეს ერთი წელიწადი რეალურად რაღაცა 100000 ან 200000 ფსონია, ხო, შეიძლება მილიონი ფსონი და ანუ სადღაც ისიც არის ის 1000ჯერ მეტი. ეს ვის როგორ რანაირად გამონაწილდება, ეს არის უბრალოდ შემთხვევითობა. ანუ როგორც კომპიუტერს დააგენერირო რიცხვები, რო რაღაცა რიცხვები დამიგენერირე, რაღაცა შემთხვევითობის პრინციპი რენდომიზირებულია. ماشي, როგორ უნდა განსაზღვროს კაზინო, ანუ იქნება მოგება. მოგება, ხო, რამდენად შეიძლება. ხო, ეგ არის, რომ ეს არის სულ თუ მოუგოს კაზინოს რენდომად, ეგრე არ უნდა მიაწყობა. აი, მაგალითი ისე რომ შევხედოთ რა, ყოველი რაღაცა ფსონიდან, ყოველი რაღაცა რაოდენობის დატრიალებებიდან, აი, როგორც მე თუ გავაკეთებ ფსონი და მოგება დადგა 0. შემდეგი ფსონი მოგება 0, შემდეგი ფსონი მოგება 0. რაღაც შემდეგ ფსონზე მოგება 5x პირობითად, ხო? და ესე ვაკეთებ ფსონები და რაღაცა x-ები. ანუ ამ ფსონების ჯამი და ამ x-ების ჯამი უნდა იყოს, ანუ x-ების ჯამი უნდა იყოს ნაკლები ამ ფსონების ჯამზე, ხო? ლოგიკურია, რომ ანუ კაზინო მოგებაში დარჩეს. ხო, და ასე აქვს თუ განაწილებული, რომ ყოველ სიტყვაზე რაღაცა შემთხვევით, ანუ მაგალითად ერთი ვარიანტია, რომ ჩვენ დავაგენერიროთ აი მარტივი სლოტის ის შექმნათ ახლა პრინციპი რა. მოდი ესეთი პრინციპი გავაკეთოთ. ყოველი 20 დატრიალებიდან ერთხელ მივცეთ 10x, ერთხელ მივცეთ 5x, ერთხელ მივცეთ 2x და ერთხელ მივცეთ ორჯერ მივცეთ 1x. ანუ რასაც აბეთავს იგივე. ანუ ჯამში გამოგვივიდა 19x. ხო, თუ არ შევცი 19x, ანუ ერთხელ 20 დატრიალებიდან მივცეთ 5x. 10x, ერთხელ 5x, 2x, 1x, 1x. ხო, ხო, ახლა ესე შევხედოთ რა. მე რო კომპიუტერის პროგრამაში ჩავწერო, რომ ეს 10x, ანუ 20-დან ერთხელ ხო უნდა მოვიდეს, ანუ ამის ალბათობა ხო არის 5%. ხო, ანუ 5% შემთხვევითობი დაგენერირებული რიცხვი, ანუ კომპიუტერმა შემირჩიოს რაღაცა რიცხვი 1-დან 100-მდე და თუ ეს რიცხვი არის 1-დან 5-მდე, მომეცი, ანუ ეს შედეგი რო მოგება სიტყვაზე 10x. მე დავაგენერირე, ანუ რაღაც ალბათობით, იგივე ალბათობით უბრალოდ 5x. ანუ თუ სიტყვაზე 5-დან 10-მდე არის რაღაც რიცხვები, ანუ ეს დაგენერირება დღევანდელი ტექნოლოგიების ხო რაღაცა კომპიუტერისთვის შესაძლებელი ის არის, რომ რაღაც სრული აპოკალიფსური რაღაც აპოკალიფსია შუაში იყო და რაღაცა ქაოტური რიცხვების რაღაცა ერთობლიობით შემთხვევით რაღაცა რიცხვი ანუ დააგენერიროს რა, ან მაგალითად 1-დან 100-მდე განანაწილებულს ამ რიცხვების, ანუ ბევრი მე გზა არსებობს, მაგრამ და ან დღევანდელი ტექნოლოგია იძლება, რომ შემთხვევითობის პრინციპით რაღაცა რიცხვი კომპიუტერს მოაცემინო რა. ხო, და ეს შემთხვევითობის პრინციპი ალბათობაზე ჩვეულებრივად დგას, რა თქმა უნდა, და ამ ალბათობაზე შეგაქვს ეს გადახდები, ეს იქნება, ეს იქნება, ანუ იგივე სლოტი ხარ ჩვენ რაც გავაკეთე რეალურად აქ არის სლოტი, რომელიც რაღაცა 20-დან ერთხელ იმას იძლევა, 20-დან ერთხელ იმას, საბოლოო ჯამში 20 ფსონში 19 იძლევა რა. ანუ ჩვენ რო ან მოხარებ რო ითამაშე ეს სლოტი რაღაცა შემოიტანს 20 ლარს, საერთო ჯამში 19 ლარს წაიღებს, მაგრამ ვიღაცამ შეიძლება ის 10 ლარი წაიღოს და 1 ლარი შემოიტანოს პირობითად რა. ანუ ერთხელ გააკეთო 10 ლარი წაიღოს და ვიღაცამ შეიძლება 9-ში 19 გააკეთოს და ის დარჩენილი 9 ლარი წაიღოს რა, იმიტომ ისე 1 ლარი ამაწაი, 10 ლარი ამაწაი. ანუ ვიღაცა იგებს, ვიღაცა აგებს რა მაგდროს, მაგრამ საერთო ჯამში იმაზე მუშაობს ეს სლოტები, რომ ანუ აპარატი თლიანობას უყურებს რა და ეს რიგითობით კი არა აქვს, რომ მაინც და მაინც ხო რა, ანუ ეგ მაგას ვერ, ანუ რა ვიცი, ტექნიკურად გამორიცხულია, რომ მასეთი რაღაცას გაკეთდეს და აუ შენ პროგრამას როგორც გინდა ისე დააგენერირო, როცა საპირისპირო მხარეს მარტო ადამიანი, რომელიც რაღაც ერთ enter-ს კნომკას აწევად, ეხა შენ რასაც გინდა იმას ანახებ, რა ლოგიკითაც გინდა, თუ გინდა შენ თუ ინტერესი გაქვს სულ ნოლებს დაუწერ ყოველთვის, მაგრამ მე რამდენადაც ვიცი, ანუ უბრალოდ მასია, რომ ეს რაღაც არის რაღაც RT return to player-ი აქვს ყოველს რაღაც განსაზღვრული და ამ იმის მიხედვით
ყოველი რაღაცა თანხიდან რაღაც პროცენტებს აბრუნებს რა უკან რა. კი, შეიძლება თქვენ შენ რაღაც თქვენ თანხაც აბრუნებ, მაგრამ მეორე ტიპი დაჟეს და ხო, ხო, მაგრამ საბოლოო ჯამში ანუ ეს მე შენ და ერთობლიობა საზოგადოების რა თქმა უნდა წაგებას ვრჩებით, იმიტომ რომ ხა იგი ყოველთვის ცხადია და 100 თუ მიიღო და 90 გასცა, ის 10 ვიღაცას დააკლდა. ხო. ან შეიძლება ვიღაცას 50 დააკლდა და ხო და საბოლოო ჯამში შენ თუ ბევრს თამაშობ, შენ შეიძლება ერთ მომენტში გაგემართოს მეორე მომენტში, მაგრამ სადაც უკვე შენ აღარ გაგემართებს, ეგ სტატისტიკის ამბავია, რომ რაღაცა რიცხვების ანუ რაღაცა აი მაგალითად სუსტმა გონმა ძლიერ შეფერურჩი მოუგოს, ხო არის რაღაცა შანსი, რომ ერთხელ მოუგოს, ორჯერ მოუგოს, მაგრამ ეხა 10-დან 10 ჯერ ვერ მოუგებს, ხო? ანუ რაღაცა მაშინ ჩვენ ვწდებით, რომ სუსტი მოდიაო რა. ხო, ანუ რაღაცა მსგავსად არსებობს, რომ ეგ მოლოდინების რა შანსებიც გაქვს, ანუ მაგას რო აკეთებ, რომ ანუ ერთხელ ორჯერ რაღაც პერიოდულობით აკეთო, უკვე შენი ის კლება, რომ ანუ შანსებიც, რომ ის 20-დან 1 შენ იყო და კიდე 20-დან 1 შენ იყო, ისე მცირდება, რომ საბოლოო ჯამში შენც უკვე იმ წაგებულებში ხვდები და საბოლოო ჯამში უკვე შენ ხარ ყველა რა. ის მოგებული შენ ხარ, წაგებული შენ ხარ, მაგრამ საბოლოო ჯამში წაგებული ხარ. აი გას სლოტის პრინციპი და პოკერში შეიძლება სხვანაირად იყოს. რა მაგარია. ეს რა მითხარი? აი ეს კაზინოები რა, ეხლა რომ ატარებ, აი ყველა კაზინოზეა თითქმის ერთი და იგივე სლოტი რა. ანუ რაღაც AGT თუ რაღაც პროვაიდერი. ხო, პროვაიდერი. ერთიც აქვს ეს ერთი. ეს როგორც ვიცი, ეს არის API-დან, ანუ სხვა უცხოური. ხო. ესენი აძლევენ სტრიმინგის საშუალებას ამ ქართულ კაზინოებში. ეს ამათი შექმნილი არ არის ეს პროვაიდერები. უმრავლესობა არ არის. რაღაც ერთეულები შეიძლება თვითონაც გქონდეს შექმნილი. ძალიან მინიმალისტურად და იმას ესენიც არ არის გონი ისეთ პოპულარული. ხო და აი ეს როგორც ხო ეს AGT-ისგან რო ქირავს კრისტალ ბეთი პირობითად და რაღაც მეორე ბეთი რა. რაღაცა ბეთი. ხო? ესენი ერთი და იგივე სერვერზე არის მიმული თუ სხვადასხვა ანუ თავისი win rate-ები აქვს თამათ განსაზღვრული ამ სიტუაციაზე შეუძლია ერთ კაზინოს განსაზღვროს რომელსაც AGT-ისგან მოაქ ეს სტოტი და მეორესაც AGT-ისგან მოაქ შეუძლია რომ განსაზღვროს აი ჩემთან ბევრი გაიცი და იმან განსაზღვროს რომ უმეტეს წილად ანუ სანამ ანუ ეგ ხო რაღაც ბაზარია და ანუ მაგ ბაზარზე დამკვეთები არიან კაზინოები და მიმწოდებლები არიან ეს პროვაიდერები და სანამ რაღაც რაღაც პერიოდში იყო რომ ან ყველგან ერთი და იგივე იყო. იმიტომ რომ ანუ განსაზღვრული იყო და ანუ თვითონ სლოტი იყო ერთი და იგივე, მაგრამ შემდეგ რაღაც პროვაიდერებს აქვთ ის რომ აი მაგალითად სხვადასხვა ის მათემატიკა რაზეც ვისაუბრეთ რა, სხვადასხვანაირად დაწერეს. ზოგმა ისე ცოტა მეტი რო იყოს, ზოგმა უფრო ნაკლები რო იყოს და ანუ მსგავსად ეხა არის შესაძლებელი რომ რაღაც პროვაიდერები თავაზობენ სხვადასხვა იგივე ვიზუალიზაციით სხვადასხვა სლოტებს და აი ხა ვიღაცამ შეიძლება ის გამოიყენოს, რომ რაღაცა სხვა მათემატიკა ედგას იმას და უფრო ცუდი იყოს წამგებიანი, ვიღაც შეიძლება მომგებიანი, მაგრამ რეალურად ეგ წერი სლოტების აღწერაში უნდა იწეროს რა, სადღაც უნდა იყოს, რომ აი რა ერტეპით ფუნქციონირებს ეს ან უცხოური რეგულაცია რაღაც ევროკავშირის ეს რო არის, იმიტომ რომ მკვეთრად ამ ბოლო პერიოდში გამოხატულია ზოგადად აი ამ მიმართულებით, რომ ადრე რომ ჩართავდი რაღაც ვიდეო თამაში იყო, ხარა წესები და რაღაცებია, რომ პირობები და რაღაც, ანუ უფრო თითქოს ვიღაცა აკონტროლებს მაგას, რომ რეგულირებულია. კი, კი. ხო და ალბათ და სავარაუდოდ აი ის რაღაცა რომელი ქვეყნის რეგულაციის ქვეშაც ექცევიან ევროპული იმაში არის რაღაც ქვეყნები, სადაც რაღაც ნაკლები გადასახადია იმ ქვეყნის რეგულირებით არსებობენ, ფუნქციონირებენ იმ ქვეყნიდან, მაგრამ რაღაც მოთხოვნები მათაც აქვთ, რომ მომხარებელი ინფორმირებული იყოს რაღაც მსგავსად, რომ რას აკეთებს, ხო? ხო, წესები რა, წესები უნდა იცოდეს სადღაც თამაშობში, ხა ანუ შენ თუ ვიღაც რაღაც თავაზობს, წესები იყოს. ხო, ანუ წესები, ხო, უსამართლო რო იყოს, უნდა იცოდე რა წესებში ხარ და რაღაც რო კონტრაქტი რო გინდა რაღაც კონტრაქტი შექმნა, უნდა იცოდე რაღაც ის და არ უნდა იყო მოტყუებული რა და აი თუ რაღაცას გეტყვიან რო სიტყვაზე აი შენ ყოველი რაღაც თანხი და რაღაც გიბრონე ვიქრო წერია, ანუ ამ მომენტში მართლა მაგას უნდა თამაშობდე და არა სხვა რამის რა და არ უნდა გატყუებდნენ მაგაში. ეს პირველი ნაწილი გავაკეთე რომ არ გატყუებდნენ. ახლა მოდი უფრო იქიდან შევხედოთ, რა ეს პრობლემა, რომელიც ადამიანებს აწუხებს, რა ეს აზარტულის თამაშებთან დაკავშირებით. მე უპირატესად რაც მომისმენია პრობლემა, რაღაც პონჩი ადამიანები ყველა ხვდებიან, რომ ნუ თამაში ეს რაღაც ბაზისური მოთხოვნილება, ყოველთვის ფსონებს, ყოველთვის ყველა ანთავსებს და ნიზლავდებოდა ბოლო ხალხი ერთმანეთთან და
თუ ეს არის ყველა უბანში თამაშობდნენ თუ რა ვარ მიწის ქვეშეში გადადიოდა რა ყოველთვის ამას ყველა ხდება მაგრამ მაინც არის ადამიანების მხრიდან დამოკიდებულება ისეთი რომ კაზინომ აიბრძანოს ერთ არ გჭირდება კაზინოები და თუ ეს არ ხდება მინიმუმ რეკლამირების შეზღუდვა მაინც რა ხო დაი ამას როგორ უყურებს საერთოდ აი საერთოდ დაკრძალვის შემთხვევაში რა შეიძლება უარყოფით შედეგები მივიღოთ ან შეიძლება რამე დადებითი თუ აქვს საერთოდ დაკრძალვას რა ამ მიმართულებით და თუ არა და რეკლამები რომ მაინც შეზღუდოთ საერთოდ აკრძალვა კაზინოების ზოგადად აკრძალვა ამ სფეროს ანუ კარგს არაფერს არ გამო შედეგს გამოიღებს და კარგი მაგალითი თუ იცოდე მაგრამ მე როგორც ვთქვი ისრაელში არის ერთი აკრძალული და კი როგორ არა მაგალითებს მეტი რა არის ანუ ანუ ესე როგორ რაღაცა ხდება რომ ანუ რაღაც არის გარე სერვერები კი კი ჩაოლებოდ ანუ უფრო ცუდი სიტუაცია აკრძალული ფონებში მაგრამ ეს ფაქტიურად ვინ მოიგო ვინ წააგო შეიძლება რაღაც სკემზეც სკემ საიტზეც კი მოხდეს კი ანუ უფრო თან ვერთი ჩივლებ ხო მაგ დროს რომ აი სასამართლოს ვერ მიმართავ რომ რაღაც არალეგალურ საიტზე ფული შევიტანე აი პირიქით შეოსიკტილი დაგსაჯონს რაღაც ქვეყნებში მაგრო რა ანუ ადამიანები უფრო დაზიანებულია ანუ ეს არის ანუ ერთი იმით რომ დავიწყოთ თუ პოკერს მიჯნავთ ტოტალიზატორის რაღაც მომენტში უნდა გამომიჯნა ანუ ტოტალიზატორი არ არის კაზინო კაზინო არის რაღაცა სლოტები და რაღაცა მანქანური აპარატები რულეტკა და რაღაცა თუნდაც რაღაც კარტის თამაშები რომ მე დილერთან გაქვს და წინასწარ გაწერილი წესები არსებობს ბლეკჯეკი მაგალითად და ანუ უკვე ანუ მათემატიკური უარყოფითი მათემატიკური მოლოდინის თამაშებია რა ანუ თუ თამაში არის აი მე არ ვიცი ეს ფრაჩემი ტერმინი შეიძლება არ იყოს მაგრამ ერთ-ერთი ის არის რომ ანუ უარყოფითი მოლოდინი მათემატიკური მოლოდინის თამაშები არის ისეთი თამაშები სადაც შენ როგორც ანუ დაითამაშო საბოლოო ჯამში რაღაც ამ თამაშების რაოდენობრივ დისტანციაზე სტატისტიკაზე წაგება შეიძლება ყოველ აი როგორც არ უნდა ითამაშო აი ბლეკჯეკი როგორც არ უნდა ითამაშო მაინც წაგება შეიძლება რა თუმცა ბლეკჯეკის ისტორიაში ყო პერიოდი რო შეგეძლო მოგებაში ყოფილიყავი მაგრამ დღესდღეობით რაღაცა კარტების რაოდენობა ინდიანდა გაზდილი ინდიან მალე იცრება და იჩეხება რომ ფიზიკურად იმ კარტების დათვლასაც აზრი აღარ აქვს რა ორი დასტით რომ ითამაშო სადღაც უკვე გასულ კარტებს კარგად დაითვლი და მიხვდები მოლოდინებს შექმნი რა შეიძლება ამოვიდეს და ფსონებსაც შესაბამისად გაზდია შეამცირე მაგრამ ანუ უკვე ეგ ფაქტორიც უკვე გამორიცხული აქვს კაზინოებს თვითონვე რა ხო და აი ეს უარყოფითი მათემატიკური მოლოდინის თამაშები არის ზოგადად ეს რაც პროგრამა და წინასწარ გაწერილი გადახდები გაქვს ისე დაწერილი აი რო ფიზიკურად ვერ იქნები მოგებაში საბოლოო ჯამში, ძელ დისტანციას გულისხმობთ და მეორე არის სადაც შეიძლება ეს გააკეთო. ანუ პოკერი ეს ცალსახად მასე თამაშია და საერთოდ სხვა განდგას, როგორც შეიძლება ნარდის ჩემპიონი იყო და ნარდს კარგად თამაშობდე, შეიძლება ხო, სპორტშია რა. ანუ რაც სადღაც რაც შენზეა და შენზე აკეთებ, გადაწყვეტილებას თუ იღებ, პოკერი არის რაღაც დაბეთვა, ანუ ფსონის გაცვლა რაღაც კარზე. ხო, ანუ სიტუაციაში ვენდობი მე რომ ეს მოიგებს უეჭველი. არა, იმდენად ვენდობი არა, რამდენადაც ვენდომი, იმდენს ფსონს ვანთავსებ რა. სიტუაციის ანალიზი. თუ ვენდობი რომ მოიგებენ რაღაცა გამარჯვებას, იქ ორ თვეს. აი, ხო, აი საქართველოს ნაკრების გამარჯვებაზეც კიდე აი არ ვიცი ხა ზოგადად საქართველოს ნაკრებს, ანუ ზოგადად ვინ როგორ იყენებს, აი მაინც და მაინც სპორტის ბეთს უფრო არ ვიცი არა, სხვადასხვანაირად იყენებენ. აი მე მაგალითად მე საქართველოს ნაკრების გამარჯვებაზე დავდებ თუ მათი კოეფიციენტი ჩემთვის მისაღებია შემოთავაზებული ვიღაც ბუკმეიკერის მიერ რა ვიღაც ადამიანის მიერ რა ჯგუფის მიერ რა მაგრამ თუ არ არის მისაღები ეხა შეიძლება არ განვათავსო ფსონი რა მაგრამ მე ამას ჩემი შეფასებით ვაკეთებ ეხა იყო ადრე რაღაც ესეთი პერიოდი იყო რომ ბარსელონა თამაშობდა ძალიან მაგრა და კოეფიციენტები ქონდა აი საოცრად დაბალი რა ესეთი ის იყო 1.1 და ეს ნიშნავდა რომ შენ რო რაღაც ფსონი დაგედო იმის 10% იგებდი მარტო მოგების სახით რა ანუ ის გიბრუნდებოდა პლუს 10% ეხა 10%-ის გამო იყო ფაქტიურად იმის მოგება ხო რა და 10%-ის გამო ეხა თანხას რატო გარისკავ აი რა თანხას არ უნდა კონდეს სიტუაცია ან რაღაც გიღედის გარისკვა და აი 10% მაინც იმ თანხასა მიმართებაში დიდი ვერაფერი თან იმის გათვალისწინებით ხო
ანუ ხო შეიძლება რაღაცა მოხდეს და რაღაცა არ წავიდა ისე და 0-0 მოჩან. ხო, ან შემთხვევით გაუტანეს და ჩადგა გუნდი დაცვაში და როგორღაც ფრე ითამაშეს რა. ხო, აი იყო თან ახლა რეალურად ჩემპიონატებში ყველა გუნდები ხო ვერ იგებს შიდა ჩემპიონატებში იმას რა. ბარსელონა ხიხონი მორჩენია 0-0 რაღაცა. ან თემა ის არის რომ ანუ მაგის ანალიზებს ვინც ბეტს აკეთებს რა. მაგრამ არის ახლა რაღაც პატრიოტული ფაქტორები თუ არ ვიცი, მაგრამ ანუ ზოგადად პატრიოტული იყოს თუ ისე, ანუ გჯერა რაღაცის და იმდენად გჯერა რომ აკეთებს მაგას რა. ეს გასაგებია ნუ სპორტის და პოკერის ამბავში, რომელიც უფრო სპორტის და რაღაცნაირად. პოკერი თვითონ სხვა ის არის, ანუ არც კონცეფციურად სხვა არის, მაგრამ არ არის კაზინო. არ არის კაზინო. ესა ტოტალიზატორი რა. კაზინოს ამბავს და დაუბრუნდეს მაშინ და ეს კაზინო ბეთ სისტემები ფაქტიურად ყველგან არიან მოდებულები ეს რა ბაზარზე. აი რავი, მე პროექტი არ შემხვედრია, რომლის სპონსორიც არ არის ფაქტიურად. თან ანუ ფაქტიურად წარმატებულ პროექტებზე გვაქსაუბარი რა. ანუ იუთუბერები იქნებიან, ესენი რაღაც გადაცემები იქნებიან, ყველა მეორე ფაქტიურად ბეთია სპონსორს. აი ესე თუ ფიქრობთ, რომ აქაც დაგვა სპონსორებს კაზინოებო, მიიღებ ბეთის სპონსორს. მიიღებ ბეთის სპონსორს. აი აქ გამოვაკრავ ლოგოს რომელიც ბეთს, რომელიც გალისკავს ჩვენთან თანამშრომლობას. ოკეი. ხო და აი ეს ვითხარი რა, რომ ეს კაზინოები როგორ ფუნქციონირებენ, როგორ არის, ხო, ანუ მე გამოცდილება რაღაც 1 წელიწადნახევარი მუშაობდი ბეთლაივში რა. ხო და ანუ ჩემი მუშაობის პროცესი, ანუ ზოგადად ერთია რაღაც საქმეს ვაკეთებ, ხო, რაც უშუალოდ წერია საბუთებში, რომ აი მე ეს ვარ და რაღაცა ის, მაგრამ ცოტა ისეთი საქმე მქონდა, რომ ანუ შეხედულობა მქონდა რაღაც რგოლებთან, როგორ ფუნქციონირებს. მონაცემთა ანალიტიკოსი და მომხმარებელთა customer relationship management-ია რა, ესეთი, ანუ რაღაცა მომხმარებლების თვისებებს, ქცევებს სწავლობ რაღაც და რაღაც მსგავს მიმართულებით კამპანიებს დაგეგმის, რომ სხვადასხვა ჯგუფებს ეხმარები, რომ იდენტიფიკაცია მოახდინოს რაღაცა, მაგალითად ეს სიტყვაზე ამ პოკერის მოყვარული ადამიანია და რაღაც საჩუქარია სიტყვაზე, ამას პოკერისში საჩუქარი გაუკეთოთ რაღაცა. ხო, ან როგორ რიცხობ რივადაც როგორ შეაფასო, რომ აი მაგალითად კამპანიის რაღაცა გამარჯვებულს რამდენი შეიძლება შეხვდეს, რომ შენს მარკეტინგულადაც გიგერდეს, ან ბევრი სხვადასხვა რაღაც მიმართულებში შეიძლება გაშალო რა. აი თითქოს აკრძალეს ტელეფონზე შემოსული SMS-ები და ეს სულ მაინც მოდის, აი ეს მიიღე ფრისპინი რაღაც, მიიღე რაღაც ფრისპინი, ეს ფრისპინის ის ამიხსენი რა. ანუ ეგ არის საჩუქარი, საჩუქარი, მე მგონი უფრო საჩუქარზე მეტი ღმა და საჩუქარზე მეტი. აი ეგ როგორ უფრო ღმა და ტვირთვა, მე ფიქრობ რომ ანუ ეს არის რაღაცნაირი კარიბჭის ეფექტს გიქმნის, უნათ რომ შეგიქმნა ყოველ შემთხვევაში კაზინოები, რომ შეგიქმნონ დაგაწებინონ რაღაცა თამაში და მე უკვე შენ კი, ანუ ეგ ჩოლებრივი მარკეტინგული კამპანია. ყველაფერი მასია, აი საქართველოს ბანკის რაღაც პლუს ქურები რომ გიგროდება, ხო? ანუ ეგ რეალურად ის კი არ არის რაღაცა ის. თუნდაც, რავი, ეგრევე ანგარიშში დაგერის ხონ თუ რაღაცა. აი რაღაც და ლოიალურობის პროგრამები რაღაცა ის და ეგეც ერთ-ერთი სახეა, რომ აი შენ იყო ამ საიტის მომხმარებელი რა. შეიძლება მომად კონკურენციის ამბავი იყოს, რომ სხვაზე სხვა საიტი, ან ხო არის რომ ხა საიტი თავაზობს რაღაცას, რომ იმ საიტზე ითამაშო პირობით და რაღაცა შეთავაზებებს გაძლევენ რა და ეს საიტები ცდილობენ, რომ ეს რაღაცები ანუ თვითონ უკეთესად შეთავაზონ, უკეთეს პირობები შემისცენ. აი სადღაც ჩემ საქმიანობასთანაც ახლოსი იყო, რომ აი სადღაც მოთამაშებს ხა სპორტის თამაშობს, პოკერს თამაშობს, იმას ხო სხვადასხვა ხა სლოტის მოთამაშეს პირობითად რო უთხრა პოკერის ტურნირის ბილეთს მოგცემ, შენ ჩემთან აქტიური იყავი, აზრი არა ხო, ანუ იმას ფრისპინები უნდა მისცე და რაღაცა ტოტალიზატორის მოთამაშეს ფრიბეთი უნდა მისცე ხო, რომ უფასოსონი განათო პოკერის ტურნირის მოთამაშეს, პოკერის მოთამაშეს ტურნირის ბილეთი და რავი ნარდის მოთამაშეს ნარდის ტურნირის ბილეთი და რაღაც ეგ ყალიბდება რა. ხო და აი ეგ მაგ მიმართულებით მუშაობენ რა ზოგადად ექსპერო, ეგ ახალია ზოგადად მაგ მიმართულებით მუშაობა, მაგრამ პრინციპში არც ისე ახალი, იმიტომ რომ პრომოუშენების, ანუ კლიენტ პრომოუშენია ყველაფერი რა, მარკეტინგია, რომ მაქსიმალურად მათი ბიზნესი წარმატებული იყოს რა და
ეგ არის რაც განსაზღვრება წარმატებული კაზინო, ანუ როგორ შეგვიძლია შევხედოთ. ფაქტურად ეს ბიზნესი ისეთია, რომ მე ჯერ გაკოტრებული არ ვინახავს ახლა. ხო, ანუ გაკოტრებული კაზინო რაღაცნაირად არის ოქსიმორონი ამ დღეის მოცემულობით. სხვა შორის კოტრდებიან ხოლმე უფრო პატარა კაზინოები, რაღაცა ლენდი, მიწის კაზინოები რა, იყო შემთხვევები, კოტრდებიან იმ გაგებით, რომ ბიზნეს ვეღარ აკეთებენ, რეგულაციებით გათვალისწინებით იხურებიან, რომ აღარ უგებთ. ან შეიძლება ის ფართი უფრო ძვირი უძდება და მომსახურე პერსონა, ვიდრე იქ ფიზიკურა ტიპი ადამიანი შედის რა. იმიტომ რომ ეხა ბევრი კაზინო შეიძლება იყოს, არ იყოს იმდენი ბრუნვა რა, შემოსავალი არ ქონდეთ. ეს რა რეგულაციები აქვს, რა რეგულაციები აქვს ჩართული იმაში, რომ ზოგადად ანუ კაზინოს ბიზნესი არის ერთ-ერთი ყველაზე ცუდად რეგულირებადი სფერო საქართველოში რა. ცუდად რეგულირებადი, ანუ ერთი რომ არ არის გამიჯნული ზოგადად საქმიანობები, აი რაც შეიძლება ანუ როგორ რითიც რეგულირდება რა. ეხა ხო არ შეიძლება აი მაგალითად რაღაც სამანტყოფას აქვს რაღაცა განყოფილებები რა, რეანიმაცია და რაღაცა ექიმის რო ეწერები და ისე მიმღები რა, და აქ რაც რეანიმაციაში ხდება პირობითად, ანუ მიმღებში რაც ხდება, ერთი იგივე რაღაცა ბიუროკრატია ხო არ ექვემდებარება რა, ანუ აქ სხვა რაღაცა, სხვა სიმძაფრეა, სხვა ისა, აქ სხვა რაღაცა, სხვა დაგეგმოა, სხვა ის. ანუ სხვადასხვა რამ არის რა, და ფიზიკურად რა კი ერთ რაღაცაში თავმოყრილი და კომპეტენციაც არავის არ აქვს დღეს იმდენი, ან ნება არ აქვს რა, მე უფრო ორივეც მგონია რა, ცოტა ის და საბოლოო ჯამში არავინ არ ინტერესდება რეალურად სწორად შეხედოს ამ სფეროს. ერთი არის რომ რაღაცეები სხვადასხვაა და გასამიჯნია, და მეორე ის არის რომ თვითონ ამ გადასახადების რაც არის უნდა იყოს როგორც ჩვეულებრივ ბიზნესიდან იღებდე გადასახადს და არა რაღაცა ვითომ აი ეს საშინელი არსებები და უფრო მეტი გადასახადი დავაკისროთ რაც ახლა მიდის რა რეალურად რომ ვითომ ვიდრე სხვა ბიზნესები მოგების წილიდან უფრო მეტი უჯდებათ რაღაც საქმიანობები და შესაბამისად ამ რა ხარჯები ხო და ეს ხარჯები რეალურად მომხმარებლებისგან მიდის სინამდვილეში ანუ კაზინოს მაინც თავის საუკეთესო საკეთებს კაზინოს. კაზინოს რაცაც უფრო მეტად დაუპრესავთ, ესე რომ რაღაც უფრო მეტ რეგულაციას დაუწერთ, უფრო მეტ გადასახადს ამოგოთ, ეს აისახება იმაზე თუ რამდენად მომხმარებელი უგებინებენ. ხო, მოაგებინებენ მისცემენ საშუალებას რომ მოიგოს. ხო, ეგ მისცემენ საშუალებას მოიგოს, არა პირდაპირ თანხა გეჭრება რა, აი მოგებულის ხო გეჭრება ახლა. თანხა რა, კოეფიციენტებიც ხო ეხლა დაბალი გქონდა სიტუაციაზე რა. აი ეს რეგულაციების შედეგია. ეს კოეფიციენტების ნაკლზე მინდა რომ თქვა რა. მე მაგალითად ბოლოს ფსონი გამათავსე UFC-ს მებრძოლები რო იყვნენ ქართველებმა ემირა ბარშული და ილია თოფურიაშვილზე ორივე. წარმატებული ფსონი. წარმატებული ფსონი ორივე მოიგო. ეხლა ორივე ჩხუბი აქვს წარმატებები ორივეს. კიდე უნდა გამათავსოთ ერთი. ორივე ჯერ სექტემბერში ეხლა 14-ში მერავზე და 26 ოქტომბერს არჩევნების დღეს. ნიშნულოა დღეს ილიაზე. მაგ დღეს ორმაგი გამარჯვება გვინდა ჩვენ. მე მაგალითად წვენო რომ მართლა ორივე მოიგოს. კი, მეც. და მე მესამე ბრძოლასაც მოვიგებ კიდე 26-ში. ხო, ეგ მაგაში სარწმუნებული ვარ. კაი, მაშინ ეს ახო და რაც თავი ყო რაც გამახსენდა ეხა რა ამ ფსონს. შენ ქონდა ფსონი გათავსებული. ნახე რომ სხვა უცხოურ ტოტალიზატორებზე უფრო მაგალი კოეფიციენტები იყო და თან ყველაზე თამაცნაირები მომიშალა. იყო როცა ეს თანხა მოვიგე და გამოტანა ანუ განაგდება მინდოდა პლუს კიდე პლუს საკომისიო 6% იყო რომელიც ჩამომაჭრა ანუ განაგდების დროს ჩამომაჭრა რა ფულის მე მივედი სადღაც მოვიგე თანხა რაღაცა და ანუ ამის გამ წამოღებაში ანუ ესო წამეგო უკან რა არ იქნება პრობლემა იქვე მაგრამ განაგდების დროს ჩამიჭდა საკუთრივ წელში ეს არ არის თან პატარა თანხა მაინც ეხა რო თქვა რომ რაღაცა ტრანზაქციის და მომსახურების საკომისიო და ის აღარა უკვე ეს და პირდაპირაც საიტებით წერენ ეხა საიტი რატო დაიბრალებს იმას რომ მე აგერ ჩემ საიტზე გატანა 6% გართულო ეგრევე პირდაპირ წერენ რომ სახელმწიფო რეგულაციების შედეგად არის სახელმწიფო გადასახადია ეს 5% რა მოგების გადასახადი ტოტალიზატორები და ბეგრა მომხმარებლები მოთამაშეები და ბეგრა რეალურად რა ხო ანუ მოგებული ცოტა ისეთი ის არის განო. აი ხო იმ მომენტში თანხა რო გააქვს ანგარიშიდან, თორე მოგებული წაგებული ესე რაღაც ახლა ადამიანმა თუ სიტუაციაზე რაღაც აი 2 ლარით ჯეკპოტი მოიგოს სიტუაციაზე 2 მილიონი რაღაც ეგეთი ის რაღაც ხო არსებობს ეგეთი რაღაცა დეკადაში ერთხელ შემთხვევები პირობითად ხო?
მარა იმისთვის ხო კაი შეიძლება 6%-ის ოკეი, მარა ხა ადამიანმა გუშინ წააგო, გუშინ წიწააგო, იმის წიწააგო, ეხა რაღაც გაუმართა. და არავინ არ შეცვლა იმის 6%-ში. ხო და ანუ რაღაცა ის და ამის 6%-ი იღებ, ეს რეალურად მოგებული კი არა? ანუ ეს ადამიანი რაღაცას დაკავებულია, ხო, რუტინი და ზენმეც 10 წლი რა. და ძირითადად ხო ეხა ვინც მომხარებელია, ძირითადად ერთი და იგივე ადამიანები არიან, ეხა ხანდახან ადამიანებს სათავს სხვა სიტუაცია და ზოგი უფრო ხშირად აკეთებს, ანუ რეალურად უფრო მეტი ართმევენ იმას, ვინც ხშირად აკეთებს. ანუ რეალურად თვითონ მოთამაშეებს ვინც არიან, იმათ ართმევენ უფრო მეტს და ანუ ეს საერთოდ არ არის ზრუნვის მოტივი, რომ აი ამით მე ნაკლებ, ანუ მე შევეცდები ამით, რომ ეს უფრო ცუდი გავხადო რა, მე დარწმუნებული ვარ. უბრალოდ სურვილი მაქვს რა, რომ ისეთი პოდკასტი გქონდეს თუ საუბარი ხარ, რომ ანუ ჩემი საუბარს რომ 100 კაცი მოისმენს და უფრო კარგად მიმართოს თავისი ფინანსები, უფრო პასუხისმგებლად მოიკიდოს და გაცვიცნობიერებული იყოს ამ სფეროში, ვიდრე რეგულაციიდან 1000 კაცზე რა შედეგს იმოქმედებს გატანის საკომისიო რა. ანუ საუბარი და ის არის ერთადერთი ის, რომ ადამიანს თქვა, რომ არა, სლოტი ცუდია, ანუ სლოტი არა, ისეთი კარგი რამ რაც შეიძლება აკეთო და რა კარგი მოლოდინები შეიქმნა ამ სლოტის თამაშის პერიოდულად. გართობა გინდა, ლამაზი ნახატები გინდა, ლამაზი ხმები გინდა, ოკეი, გაერთე, მაგრამ კარგად აკონტროლირო, ეს არის რაც არის. ეს არის ის მათემატიკა, ის არის, რომ აი შენ ყოველ რაღაცა ამ შანსებით თამაშობ რა, რომ შენ რაღაცა 1000 დღე რო ითამაშო და მოგებული დარჩე, მაგის შანსი არის 1%-ზე ნაკლები. რაღაც 1%-ია 100-ჯერ რო ითამაშო მოგებული დარჩე. ფინანსური სტაბილურობის წყარო და არ უნდა მივიჩინო. ხო, არანაირად რა, ანუ არ არსებობს. პოკერი არის გამონაკლისი, რომელიც ადამიანს თუ აქვს მაგის უნარები, შეუძლია რა წარმატებას მიაღწიოს რა ზოგადად. მოი გამოიმუშაოს ეს უნარები. კი, რა თქმა უნდა რა. თორე ესე რომ სოციალურად ალბათ არ იქნება რა უნარები გამომშაოს. ხო, არა, მაგას არაფერს ვლი. აი როგორც რაღაც ვაჭრობის მაგალითი რა, რომ ადამიანი ინვესტიციებს ახდენ რაღაც სფეროებში რა. რაღაცა მან შენ რაღაც დანაზოგო შეაგროვე და რაღაც ბიზნესი დაწყება გინდა, ხო ეს? შეიძლება არასწორი ნაბიჯი გადადგა ამ საქმის დაწყებით. ანუ ჩაგივარდეს ეს ფული დაკარგო, მაგრამ შენ თუ არ გადადგი ნაბიჯი, რაღაც თუ არ წამოიწე რა, ანუ სხვა ვერაფერს ვერ გააკეთებ რა, ანუ თავის ხო ეს ფული არ გაბევრდება რა, რაც გაქვს რა და ანუ რაღაც ნაბიჯი გადადგმა გამართლებულია რა. ანუ პოკერში რაღაცა თუ დაინტერესდება ადამიანი რა, ნაბიჯი არ გადადგა, რომელიც ზუსტად იცი 99.99%-ს ჩაგიტყვი. ხო და აი ეგ რაღაცა უარყოფითი მათემატიკური მოლოდინები რაც თქვი, აი ზუსტად ეგ არის, რომ ანუ მაგას არ აქვს, არასწორი ბიზნესში ხარ, აი სხვა თუ თამაშობ, აკეთებ ბიზნესს, რომელიც წამგებიანია და პოკერს თუ თამაშობ, შეიძლება შენი ბიზნესი წამგებიანიც იყოს, მოგებიანიც იყოს. ძირითადად ეხლა ასეც ვუყურებ რა, გარშემო ტელე YouTube სივრცეში თუ რაღაც კონტენტი რაც იქნება, დიდი ნაწილი ყველაფრის სპონსორი არის BTI, თუ მინდა BTI რაღაცას ჟენ ვოლი ავტომასიან და სერიალი, თუ სერიალები და პოდკასტები არის, ვარდოსანის პოდკასტი არის, თავის რაღაცა უდები აქვს და ყველა პრესპონსორი თითქოს არის ბეთია და ასმერად, ანუ მაგარი ჩუქნია ბეთები სპორტსმენებს, აი პორში აჩუქეს ახლა იმას ოლიმპიური ჩემპიონი რო გახდა ხო და მოგვიტა ეს როგორ არის, რომ აქ ამდენ სიკეთეს შეიძლება გასცემდნენ რაღაც კაცებს და კიდე ამ ამათ უებიცით ამ კომპანიებს, რომ თვითონ ეს რეალურად რეკლამირება. ხო რა, თავი გარს იდიბი რეკლამა რა, მაგას იყენებენ, რომ ადამიანის ასოციაციაში იყოს მე პოზიტიური წარმოდგენა. ხო, პოზიტიური წარმოდგენა. ხო, არის რა რაღაც თვითონ სოციალური პასუხისმგებლობებსაც იღებენ რაღაც კუთხით რა, რომ რაღაც, მაგრამ მე მაინც ეს ფლეფინგონია მაინც და მაინც ამ მიმართულებით, რომ ფიქრობდი, რომ ბიზნესი ვითარდება, ზოგადად ეს ბიზნესი საქართველოში, მე ვერ ვხედავ, რომ ასოციალური პასუხისმგებლობები აქვთ, იმიტომ რომ არსებობს რაღაცა იგინა რო წარმოიქმნება. აი მე მაგალითად უფრო მოქნილ სისტემა შეფავაზები, რომელიც რაღაცა რისკებისგან დაზღვეული იქნებოდა, ფინანსური რისკებისგან მომხმარებლის რაღაცა გადაჭარბულ ცელაზე, რომელიც თავიდანვე კონტროლირებადი იქნებოდა ტიპისგან რა. ასე ლარი თუ ხეობაზე 200 ლარზე მეტი არ წააგო. ხო, არ თვითონ შეეს, ან მე რო ბიზნეს ოუნერი ვიყო რა, ხა მე რო სადაც მუშაობდი ამ სფეროში რა, ან მქონდა შესაძლებლობა რომ მსგავსი იდეები გამეშერებინა, გვესაუბრა და განგვეხილა, მაგრამ იყო რაღაცა რისკები, ეს რისკები ბიზნეს რისკები იყო, თუ რაღაცა ბაზრის კონკურენტობის ამბავი იყო, მსგავსი რაღაცის გაკეთება ვერ შევძელით იმ მომენტში
ჯოკერს რაღაც ისე რაღაც ხო არის კონტროლი იმიტომ რომ ეხა არის კონტენსაც ამას სახელმწიფო არეგულირებს ამ ეს ცალკე უკიდურესობა არა ეს საჭირო რომ სახელმწიფო შენ შეგიძლია შენი ფულის გამოყენება 20% ითამაშებ თუ სად რა საერთოდ ეგ ძალიან ცუდ რაღაცაში საუბრობს რა საუბრობს მაგრამ ის თვითო ბიზნესი რომელიც გათვისნობიერებული ადამიანის თავის რაღაც სერვისს თუ პროდუქტს თავაზობს ანუ რაც იმ ბიზნესის რაღაც ახლავს იმაზე ყოველთვის უნდა ფიქრობდეს იქნება ანუ ეს რაღაც თუ რაღაც წამალი რო იყიდება სწორად და აქვს რაღაცა უკუჩვენებები რაც შეიძლება ამ წამის მიღებას მოყვას ამ მიმართულებითაც რაღაც ინფორმირებული უნდა ყავდეს მომხმარებელი ხო და რაღაცა პასუხისმგებლობა უნდა ქონდეს შენ სფეროსში როცა ბიზნესს აკეთებ და დღეს ვინ როგორ უყურებს არ ვიცი და რატო როგორ რას უყურებს ზოგადად ბიზნეს უნერები მაგრამ მაგ სფეროში ყოველ შემთხვევაში იმის გავს მიმართულებით დიდად ვერ ხედავ და უფრო მაგის გამო რჩება ის რომ უბრალოდ ეს ყველაფერი მარკეტინგული ის არის რომ ანუ ამ კონკურენციის პირობებში რაც შეიძლება ერთმანეთში ამ ზოგადად ადამიანებს ყურადებს იმ პროდუქტს რაც შეიძლება დაინტერესებით რომ შეგერდეს მასის სახელი ეს პროცესი უბრალოდ სახელია რომელიც ჩანს სხვადასხვა სპორტული საინფორმაციოების სახით ძირითადად როგორც არის რაღაცა ბეთის სპონსორია ბეთს აქვს რაღაც საინფორმაციო სპორტი და ეს ბეთ სპორტი არის ამ რაღაც სპონსორი რეალურ კომპანიები რა ბეთს თავისი სპორტ ნიუსი მაგალითად აი ეს რაც შეიძლება ცოტა ისე რომ შევიდეთ იმით რომ უნდა იყოს თუ არა რეკლამა კაზინოს აი მე ძალიან არ მომწონდა კაზინოს რეკლამები ოღონდ არ მომწონდა ისე კი არა აი ეს რატო გადის ტელევიზორში და რაღაც რა უბრალოდ არ მომწონდა ის რეკლამები როგორ რეკლამებიც ჰქონდათ და აი ზოგადად ის ანუ არის გამიმართულებით რეკლამის საკრძალვის საერთო დაშჩერა რა აი ამ ყველაზე მაგის მაგალითი არის იმას Hungry Man-ის სპონსორი არის Betfly როგორც ვთქვი რა და რაღაც ანუ ვიდეოში QR-ს ამოანათებდნენ ხოლმე და ჩვენი სპონსორი არის ეს კომპანია რომელიც QR-ს ამოანათებს. მე ხოლმე შეიძლება დამისკანდები ეს QR-ს რაც ვიღათ, მაგრამ სალსახად Betfly-ის რაღაც იმაში ის და ჩარჩოში და აქედან გამომდინარე ყველა ხდებოდა რომ Betfly-ზე იყო საუბარი რა. ხო, აი სპონსორები ეს პირდაპირას ამბობენ მგონი სპონსორების. ანუ სიტყვა Beta უნდა თქო, თორე ხა იდეა შევთქვა Betfly-ი თუ რაღაც ლაივი ანუ Betfly-ის ერთ-ერთი ისა ბილაივიც ის იყო როგორც კროკოს კროკოჯი აქვს მაგალითად საინფორმაციო მოდი ვინმე სხვა ეცადა სხვა ჩამოსვა ანუ რეალურად არის კრისტალ სპორტი ლიდერი არა შენ ამბობ ბეთის ანუ ბეთის ხმარება არის აკაძალული სიტყვა ხო აი რაღაც ეგეთ იმად მივეთ რა აი კონკრეტული ანუ ისე რომ შევხედო ტაქსი შმაქსის აი შენი ოფიციალური დასახელება არ უნდა ხსენ იყოს ნახსენები და შენ თუ გინდა რაღაცა კომპანია შენ კომპანია ცითებში და შავში რო აქვს ლოგო რომელსაც შეუძლია ჩვენ და სპონსორებს ხო ისე და სპონსორებს ეს არის აგარი კარ კონტენტს დადებენ ბევრი ნახვა იქნება და პოპულარობა გაკეთეთ ზოგადად ბევრს მაგრამ ეს ისე იქნება რომ კარგი ახთან ან კარგ ხალხთან აფერირება მოახდინოს წარმატებული ბრენდებმა ეს ანუ ხო და შეიძლება ცუდად აკეთები რაღაც რეკლამას. იმიტომ აი ეს არის რომ ანუ ეს გემლინგს თუ ჩვენ საუბრობთ რომ ანუ როგორც სიგარეტი არ უნდა მოწიოს არასრულწლოვან მაგრამ ეს იყიდო და მოდი სკოლის მოსწავლეს ან ბავშვის მოსწავლეს მოუწოდო რომ მოდი სიგარეტი იყიდე ან არაკი იყიდე ან მარიხუანა იყიდე ან სადღაც მსგავსად არის ხო ეს გემლინგს აგონი მაშინ ბავშვებსაც დაუშვოთ რომ ეს ხო და რაღაცა თანხდებით რა მაგ იმაზე რომ ანუ რაღაც ასაკობრივი ასაკით რეგულირება თემა ოღონ არა ისე რომ რაღაცა 24 წელს იყო და გავი ბარსელონა რომ მოიგებს იმაზე რომ ისონ ჯერ 10 ლარჯი მოში გარდაყო ის მიცემსობლობა და ბეთის და ბეთის ხო არა ბეთის მომავალზე შეგიძლია მე რაღაცა და შენ 10 ლარზე არ გი და წარმოგე პარლამენტარიო ხო გააკეთეს კანონო ცენს პარლამენტარიო და თავის თავსაც არ აქვს ეგეთ კანონები თან თავსაც აუცილებლად საჯარო მოხელეებს საჯარო მოხელეებს სოციალურად აუცილებს და 25 წლამდე 18 25 წლამდე პირებს ანუ თუ შენ ხარ 18-დან 25 წლამდე საჯარო ან სოციალურ დაუცველის დაგიჭერენ ეგრე. კარგი, მოდი იმას თუ დავამთავროთ ჩვენი გადაცემა ნელ-ნელა და მოდი ცა მითხარი დაგვიტოვე რამე, რასაც შეგვიძლია რომ უყუროთ და გავიცოთ ამ თემატიკასთან დაკავშირებით რამე თუ გიჭირთ.
სადაც აი კარგად იქნება გადმოცემული ეს გემბლინგის ამბები. ამბები რილსი შემხვედრია ხოლმე ამ თემაზე და მე შეიძლება მოვისმენთ პროგრამა. ერთი ფილმია შულერები თქვია. ძალიან კარგი ფილმია. ერთი ფილმია თყვერცები რაუნდერს თქვია. რაუნდერს დავიწყოთ. და ერთი ფილმია მოლის თამაშები. ოღონდ ეს მესამეა რა, ის ორი უფრო ისეთი ის არის. აი რაც სამივე ფილმის თემკითნება ასერაში, მეგობრებო, თქვენ კიდე თუ მოგეწონათ გადაცემა, აუცილებლად დაგლაიქეთ, დამოგვიწერეთ, ლადოს კომენტარი დაუწერეთ, როგორ მოგეწონათ მისი მონათხრობი.